მე რო ვაჟი მეყოლება, მეყვარება ძლიერ. მე არ გავზდი ხიფათიან საძაგელს და ცბიერს. არ ვასწავლი როგორ უნდა აწყინოს მშიერს, არ დავიცავ ტყუილისთვის ხვებმა თუ დასძლიეს. მე რო ვაჟი მეყოლება, გაიხარებს პაპა, კისრით ქალაქს მოატარებს მოუყვება ზღაპარს. ბებოც ისევ გაიხარებს, გამოიტანს კაბას ნაირ-ნაირ საჭმელებით აგიზგიზებს ტაფას. მე რო ვაჟი მეყოლება, მოვატარებ ხალხში, ვისეირნებ ცივ ზამთარში, იასამნის ბაღში, გინდა მზეში, გინდა თოვლში, სულაც ძლიერ ქარში, ემოციით დატვირთული დავისვენებ სახლში. მე რო ვაჟი მეყოლება, ავაშენებ ბაღჩას, სადაც სუდი მოსავალი არ საიდან არ შანს, სადაც ბოროც გადაფარავს მოკიაფე ფარჩა, სადაც ალალს იკეთისთვის ეთისხილი დარჩა. მე რო ვაჟი მეყოლება, ისიპოვის გოგოს. მერე პაპად გადამაქცევს, პაპად თანაც როგორს, ისეს თითქოს წვიმის შემდეგ ხე მოითხოვს სოკოს, ისეს თითქოს შვილიშვილებს მხოლოდ კოცნას მოთხოვს. წუთი სოფოს თუ ვაკისრე მე ამდენი ვალი, თავად ღმერთიც განრისხდება დღეს თუ მე ვარ მთვრალი. უფალს მინდა ვთხოვო თუნდაც, რომ არ მეცეს თვალი, ერთი რამე მეწყინება, რომ გამიჩდეს ქალი.